გამარჯობა საქართველო, გიზა უჯარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. თებერვალი, 15 თებერვალი, უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, და თითქმის გაზაფხულის ნაირი დღე. უჩვეულო თბილა დღეს ჩვენს ქალაქში. გაზაფხულის სურნელიც კი ტრიალებს. ასეთი შეგრძნება მაქვს, რომ ენძელები დაიწყებენ ახლა თოვლში ამოსვლას. რა თქმა უნდა, ცოტა ფხუმრობ. და ახლა რასაც ხედავთ, ეს არის შენობა, სადაც ჩვენი მომავალი კომპანია იქნება განლაგებული. ეს შენობა არა, აი ეს შენობა, რასაც ახლა თქვენ ხედავთ. და აი ამ მანქანებს, რომლებიც ასე ჩამწკრივებულები არის, და ეს ადამიანები, რომლებსაც სეიფები გამოაქვთ, ეს ჩვენი ოფისიდან გამოაქვთ სეიფები. ადრე ჩვენს ოფისში იყო ბანკი. გადავწყვიტეთ, რომ ამ ოფისში გვექნებოდა ჩვენი მომავალი კომპანია. არ გჭირდება ჩვენ ეს სეიფები, ამიტომ ვთხოვეთ მესვეურებს, რომ აი guys, very good. I'm the buyer of this property. Yes. How are you doing? You remember me? Yeah, how are you doing? Very good. Good to see you. Good to see you. So, looks good. Looks very good. Yeah, we just need a little bit of units. Yeah, we're closing next week, so I'm sure you guys will figure something out. Well, very good. Well, you hold on to the same clock, so that there'll be no reason why we're not here. Right, we don't want it. We don't want this. We don't need this. Heavy. Yes, they're very heavy. We put new carpets there, so we feel better if they are no longer there. Patara gasaupreba am adamianebtan, romlebits ekhla am problemas aguarepen. Es aris zalyan dzime seifebi, romlis gatanat chemtvis ძალიან ძნელი იქნებოდა, ამიტომ როდესაც ეს ოფისის სივრცე შევიძინეთ, ჩვენ ვთხოვეთ ბანკს. ღირებულება ძალიან დიდია ამ სეიფების, მაგრამ ჩვენ არ გვჭირდება უბრალოდ, და ბანკს უფრო დასჭირდებოდა ეს სეიფები. შევთავაზეთ, რომ გაეტანათ და გაინთავისუფლებინათ ეს შენობა. ახლა ცოტას დაგათვალიერებინებთ ამ შენობას, რომ ცოტა წარმოდგენა შეგექმნათ, თუ როგორი იქნება ჩვენი მომავალი ოფისი. ჩვენ დავიწყეთ უკვე გარკვეული ტექნიკის, ან ტექნიკის კეთილმოწყობა. ეს იქნება ჩემი მეუღლე ლენას კაბინეტი, ანუ ლენას სივრცე. ყველაზე კაი სივრცე, როგორც წესი, და ყველაზე ნათელი. დაუთმეთ ლენას, იმიტომ რომ ძალიან უყვარს სინათლე და ძალიან ნათელი და კარგი სივრცე ექნება და წარმატებულად იმოღვაწევებს. ეს კი ჩემი ოფისი იქნება მომავალში. მზად არის რამოდენიმე კომპიუტერიც გადმოვიტანეთ, მაგრამ ჯერ კიდევ ბევრი სამუშაოები გვაქვს გასაკეთებელი. რამოდენიმე კომპიუტერი უკვე აქ არის. აქ ჩვენი სერვერები იქნება. სპეციალური კომპანია, რომლებიც სერვერებით არის დაკავებული. ჯერ კიდევ მოსასვლელია. პრინტერებია განსალაგებელი. ჩემი პარტნიორის ოფისი იქნება. აქ ერთ-ერთი წამყვანი აგენტის ოფისი იქნება, რომელიც ასევე ჩვენს კომპანიაში იქნება. კონფერენს დარბაზი. პატარა სამზარეულო. ამ სივრცეს ჩვენ ასე უბრალოდ სამზარეულოდ არ დავტოვებთ, რამე თუ ყოველი კვადრატული მეტრი გვჭირდება მომავალ უძრავი ქონების კომპანიაში. კიდევ ერთი საოფისე სივრცე. აქ ცარიელი საოფისე სივრცე არის ჯერჯერობით. ფიქრობთ, რომ აქ
შემდეგ მოვათავსებთ რამოდენიმე მერხს, ანუ მაგიდას და შეიძლება აქ რამოდენიმე ახალგაზრდა აგენტი მოვათავსოთ. და კიდევ ერთი პატარა ოთახი, სადაც ადრესე IP იდგა. ურიგო არ იქნება ეს ოფისი. ძალიან ნათელი შენობაა. კარგად არის ყველაფერი გაკეთებული. ჩვენ ბევრ რაღაცას კიდევ მოვარგებთ, შევცვლით და ეს იქნება შვენიერი უძრავი ქონების ოფისი. სულ სამი დღე რჩება ამ უძრავი ქონების ობიექტის დახურვამდე. ესეთი სასაცილო ისტორია შეგვემთხვა ჩემს ორ პარტნიორს. შევთავაზე რომ დამეკირავებინა ოფისი კომერციულ შენობაში, რომელსაც ერთად ფლობთ ამ პარტნიორებთან ერთად. რა თქმა უნდა, შევიმუშავე წინადადება და შევთავაზე რომ ამ სივრცეს, საკმაოდ დიდ სივრცეს, ალბათ ახლა ხვდებით, ესეც არ არის პატარა სივრცე, სადღაც შედარება შეიძლება ამ სივრცესთან, მიახლოებით ამ ზომის სივრცეს. შევთავაზე ჩემს პარტნიორებს, რომ დიდი სიამოვნებით 5 წლით ავიღებდი იმ სივრცეს და დავიქირავებდი. და ამასთან ერთად შევთავაზე, რომ 5 წლის შემდეგ მოიცა ჩემთვის გარკვეული უპირატესობა, თუ გადავწყვიტავდი ამ კლიანი შენობის შეძენას. ეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, რომ თავი დამეცვა მომავალში, იმიტომ რომ თუ თქვათ ჩემი პარტნიორები გადაწყვიტავდნენ და მოინდომებდნენ ამ სივრცის გაყიდვას, მე უბრალოდ ვთხოვე, რომ პირველ რიგში ჩემთვის ეკითხათ და მე მქონოდა ის უპირატესობა, რომ მე შემეძინა, ვიდრე სხვა ვინმე შესთავაზებდნენ. რა თქმა უნდა, იგივენაირ ფაში, ან გარკვეულ წინასწარმოლაპარაკებულ ფაში, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს არსებითი. აქ მთავარი ის იყო, რომ მე თუ საქმიანობას დავიწყებდი იმ სივრცეში, იმ უძრავ ქონებაში და ვთქვათ 5 წლის შემდეგ ჩემი პარტნიორები გადაწყვიტავდნენ, რომ ეს უძრავი ქონება გაეყიდათ, მე მინდოდა უბრალოდ, რომ ქონოდა შესაძლებლობა შემესყიდა მთლიანად. როგორც ხშირად ხდება პარტნიორებს შორის, აქ იყო გარკვეული უთანხმოება იმის გამო, რომ ვერ მოვილაპარაკეთ, ბევრი ფიქრის შემდეგ გადავწყვიტე მომეძებნა სხვა ალტერნატიული საოფისო ფართი და საბედნიეროდ ერთი ეს უნდა გითხრათ, რომ ალბათ განგება თავისით განაგებს ადამიანის ბედს, ალბათ ღმერთმა უკეთესად იცის, რა სჭირდება ადამიანს და რა სჭირდება ადამიანს და როდის. და ისე გამოვიდა, რომ როდესაც ალტერნატიული სივრცის ძებნა დაიწყე, აღმოვაჩინე ეს სივრცე ქალაქის ცენტრში. დარწმუნებული ვარ, რომ უკეთეს სივრცეს მე ვერ აღმოვაჩენდი. რასაც ამერიკელები timing-ს ეძახიან, აი ეს დაემთხვა ძალიან იდეალურად, სრულყოფილად მოხდა ყველაფერი და ეს სივრცე გამოჩნდა მაშინ, როდესაც მე ყველაზე ძალიან მჭირდებოდა, საკითხი თავისით გადაწყდა. ჩემს პარტნიორებს, რა თქმა უნდა, დიდ პატივს ცემ. ეს ჩვეულებრივი ამბავია, ხანდახან ადამიანები უძლურნი არიან, რომ მოილაპარაკონ ყველაფერზე. ჩვენი ურთიერთობა აბსოლუტურად წესრიგშია, არავითარი წყენა და არავითარი დაურკვევლობა ამის შემდეგ არ ყოფილა. უბრალოდ მე ჩემს პარტნიორებს გავაცანი ჩემი გეგმები, რომ გავაგზელებდი ძებნას და მოვიძი ეს ახალი სივრცე. საბედნიეროდ მოხდა ისე, რომ ის სივრცე, რომელშიც მე მინდოდა, რომ ჩემი ახალი კომპანია დამეწყო, სულ რაღაც 2 თვის შემდეგ იმ სივრცისთვისაც ვიპოვე ძალიან კარგი კანდიდატი, რომელმაც უკვე დაიქირავა ის სივრცე და ეხლა ორმაგად ბედნიერი ვარ. ერთი მხრივ იმის გამო, რომ პარტნიორებთან ერთად შვენიერი ურთიერთობა დარჩა და ერთად განვაგებთ იმ უძრავ ქონებას, მეც ესეთი ბწკინვალე ოფისი შევიძინე. დღეს ვალაგებთ, ვასუფთავებთ, ალბათ ხედავთ, რომ ადამიანი მოძრაობს ამ სივრცეში და ოფისს ალაგებს. ბევრი რაღაც კიდევ გასაკეთებელია. აი ეს ერთ-ერთი პირველი ოთახი, კონფერენც დარბაზი, მოვაწყეთ. სალომე აქ არის მოკალათებული. სალომე, მოგწონს ეს ოთახი? ხო.
რა მოგწონს ამ ოთახში ყველაზე ძალიან? Cool, მეტი არაფერი, გართული ხარ ხო, ჩემი გოგო? კონფერენც ოთახი, სადაც საჭიროების შემთხვევაში გარკვეული მოლაპარაკებების ჩატარება შეიძლება, შეხვედრა ადამიანებთან. დიდ მონიტორზე შეგვიძლია კონტრაქტები განვიხილოთ. ჩემი მეგობარი და პარტნიორი სტივი მეხმარება ჩამოვკიდოთ სურათი კონფერენც დარბაზში, ანუ კონფერენც ოთახში და ესეთი თანამედროვე ხელსაწყოებით აკეთებს ყველაფერს. ლაზერული ხელსაწყო აქვს, რომ ყველაფერი აბსოლუტური სიზუსტით იქნას გაკეთებული. არ გავსულვართ ოფისიდან და ამიტომ პიცა იდეალურია, როდესაც ადამიანს მოშივდება. უპირატესობა ამ ოფისის იმაშია, რომ პირდაპირ ქალაქის ცენტრშია და ძალიან ადვილია, სადმე სულ რაღაც 2 წუთის სავალია. ნებისმიერ რესტორანში გაიქცევი, პიცას იყიდი, მოიტანა. ანუ ძალიან მოსახერხებელია ამ თვალსაზრისით. მოუთმენლად ველოდებოდით პირველი ტრაფარეტების შეკვეთას და აი როგორც ხედავთ, მოვიდა ტრაფარეტები, მაგრამ აი ესეთი დაუდევარი ძღოლები აღმოჩნდნენ, სხვათა შორის საკმაოდ ცნობილი კომპანიის ძღოლები, FedEx-ი ალბათ გაგიგია. აი ესე მოიტანეს და იმის ნაცვლად, რომ მიეტანათ იქ სადაც იყო დანიშნულების ადგილი და მითითებული ადგილი, აი ესე უბრალოდ დააგდეს დამტრეული პალეტები შუა ქუჩაში ჩვენს ახალ ტრაფარეტებთან ერთად. ერთი მხრივ ძალიან განაწყენებული ვარ, რომ ესეთი კომპანია ესე დაუდევრად ასრულებს თავის დანაპირებს. ანუ FedEx-ი სოფლიოში ცნობილი ბრენდია და ნორმალურად ვერ მოიტანეს ვერაფერი. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ძალიან მიხარია, რომ ჩვენი პირველი უძრავი ქონების ტრაფარეტები მოვიდა. ჯერ არც მინახია როგორ გამოიყურება, მაგრამ ძალიან ლამაზებია, ამაში დარწმუნებული ვარ, აუცილებლად განახებთ. ახლა უნდა ისევ გავაგრძელო მუშაობა, რომ შევიტანო ეს ყველაფერი გარაჟში. აბა ესე ქუჩაში ხوار დავტოვებ. სულ რაღაც დღეები რჩება ჩვენს ოფიციალურ გახსნამდე. დღეს 7 მარტია და დღეს კარგი დღეა ჩვენს ცხოვრებაში, იმიტომ რომ მივიღეთ ოფიციალური რეგისტრაცია შტატის დეპარტამენტიდან. არის ესეთი დეპარტამენტი, რომელიც განაგებს უძრავ ქონებას და პროფესიონალურ მომსახურეობის სფეროებს და მივიღეთ დასტური იმის შესახებ, რომ ჩვენს კომპანიას შეუძლია იმოღვაწეოს უძრავი ქონების საბროკერო სფეროში, როგორც დამოუკიდებელ კომპანიას. ესე იგი ჩვენ აღარ ვიქნებით ფრენჩაიზი, როგორც აქამდე ვიყავით. ეს იყო ჩემი სურვილიც და ჩემი გადაწყვეტილებაც და ეს გადაწყვეტილებაც შტატის მიერ იქნა დადასტურებული. მიდის ახლა სამ მოსამზადებელი სამუშაოები, როგორც იტყვიან, იმისათვის, რომ ჩვენი კარები ფართოდ გავაღოთ მომხმარებლისათვის და ქალაქის ცენტრში ეს ჩვენი საოფისე შენობა მზად იქნება, რომ მოემსახუროს უძრავი ქონების მყიდველებს, უძრავი ქონების გამყიდველებს, გამქირავებლებს და ასე შემდეგ. გადმოსვლა ერთი სისტემიდან მეორე სისტემაზე, საკუთარი ინფრასტრუქტურის აგება, კომპიუტერული ტექნიკის გამართვა, სერვერების გამართვა, სატელეფონო სისტემების ჩართვა, ფაქსი, პროგრამული უზრუნველყოფა ჩვენი საქმიანობის, რამე თუ ამ საქმიანობას თავისი პროგრამული უზრუნველყოფა აქვს. არის კომპანიები, რომლებიც სპეციალურად საბროკერო საქმიანობისათვის წერენ პროგრამებს. თქვენთვის ეს ალბათ ცნობილი იქნება, ნუ ნებისმიერ დარგში არის ესეთი კომპანიები. ჩვენ გვჭირდება ჩვენი საკუთარი ხარჯთაღრიცხვის სისტემები, საკუთარი ლისტინგის სისტემები, ანუ უძრავი ქონების ნუსხების სისტემები, ასე ვთქვათ, და ამ ყველაფერს თავისი პროგრამული უზრუნველყოფა აქვს. მნიშვნელოვანია ადამიანმა ყოველთვის იფიქროს იმაზე, თუ რა არის შემდეგი ნაბიჯი მის ცხოვრებაში. Ну, чемთვისაც თითქმის უკვე 50 წელს მივაღწიე, ნახევარი საუკუნე ვიცხოვრე ამ ქვეყანაზე და რაღაც გარკვეულ მომენტში ცხოვრებაში გადავწყვიტე, რომ
ამ საქმიანობაში, რაც უძრავი ქონების საქმიანობას შეეხება, ჩემი შემდეგი საფეხური უკვე წარმატებული გუნდიდან და წარმატებული დამოუკიდებელი გუნდიდან უკვე მთლიან საბროკეროს მოღვაწეობაზე უნდა გადასულიყო. ალბათ 5 წელი მემზადებოდი ამ საფეხურისთვის. ეს მხოლოდ მენტალური მომზადება არ არის საკმარისი ამისათვის, აუცილებელია რომ ადამიანს ჰქონდეს გარკვეული რესურსი. აქ მე არ ვლაპარაკობ არა მხოლოდ ფინანსურ რესურსზე, არამედ გამოცდილება. ეს არის უდიდესი რესურსი, რომელიც ადამიანს გააჩნია. ადამიანი ასე თუ ისე ყოველთვის იხდის ფულს თავის განათლებაში და გამოცდილება არის განათლების ნაწილი, რომელსაც ადამიანი ცხოვრების განმავლობაში ღებულობს. იმისათვის, რომ ადამიანს რაიმე საქმე გაეგებოდეს, ან რამეში ჩაითვალოს ადამიანი ექსპერტად, წავიკითხე სადღაც, რომ საჭიროა აუცილებლად მინიმუმ 10000 საათი დაყოს ადამიანმა ამ საქმიანობაში. Ну, ახლა ჩემთვის მე 2005 წლიდან უძრავი ქონების საქმიანობით ვარ დაკავებული და ჩემს რეგიონში, ჩვენს ქალაქში, ალბათ ტრაბახში არ ჩამომართვათ ეს, მაგრამ მე მგონი მთელი ისტორიის განმავლობაში მეორე ადგილზე ვარ, როგორც ყველაზე წარმატებული გუნდი. და ეს იყო საბაბი, საკმარისი საბაბი იმისათვის, რომ როდესაც ადამიანი ამდენს მუშაობს და თავის საქმიანობას ამდენ დროს უთმობს და ადამიანის სიყვარული ამ საქმიანობაშია, ალბათ შემდეგი საფეხური ძალიან ბუნებრივია, რომ უკვე საკუთარი ბრენდი დაარსო, ამ საკუთარი ბრენდის განვითარებაზე იზრუნო. დარწმუნებული ვარ, ეს არ არის ჩვენი ერთადერთი ქალაქი, სადაც ჩვენ ვიქნებით. იმედია ადრე თუ გვიან ჩვენ ამ ბრენდს აუცილებლად საქართველოსშიც ჩამოვიტანთ. სადღაც ხომ უნდა დაიწყოს ადამიანმა და დასაწყისი არის ზუსტად დღეს, 7 მარტი. ოფიციალურად დავრეგისტრირდით როგორც Amaximo LLC. Amaximo, ეს არის ჩვენი ბრენდის სახელი. ჩვენი სლოგანი არის first class in real estate. ანუ პირველი კლასი უძრავ ქონებაში. ეს ჩემი კაბინეტია. ალბათ გაგიკვირდებათ კომპიუტერული მონიტორების ასეთი სიმრავლე. ძალიან მიყვარს, ოდესაც კარგად შემიძლია გადავავლო თვალს ნებისმიერ აქტივობას. და რა თქმა უნდა, უძრავ ქონებაში რამოდენიმე მონიტორი მაქვს ერთდროულად გახსნილი, რომ ყველაფერს ხედავდე, ოდესაც რამე ინფორმაციას ვიძიებ. ეს ჩვენი სერვერების ოთახია. დღეს მოიტანეს ბიჭებმა და დააყენეს გარკვეული მოწყობილობები. ეს ლენას ოფისია, როგორც უკვე თქვი, ყველაზე ნათელი ოფისი. ეს ჩემი პარტნიორი პოლ, მისი ოფისია. თავისი ყავის მანქანა დადო აქ, იმიტომ რომ ჩვენ არავინ არ ვსვავთ ყავას თელს ოფისში, მაგრამ აი ესეთი საჩუქარი მომართვა ერთ-ერთმა აგენტმა, რომელიც ჩვენს კომპანიაში იმუშავებს, ხო საყვარელია. იმიტომ რომ მაინც მომხმარებლები და სტუმრები როცა მოვლენ ამ ოფისში, ყავით ხომ და გავიმასპინძლეთ მაინც რამენაირად, იმიტომ რომ ჩვენ თუ არ ვსვავთ, ეს არნიშნავს რომ სხვებიც არ ვსვავენ. ეს ოფისი ჯერჯერობით ცარიელია, მაგრამ იმედია მალე შეივსება ახალი აგენტით. აქ გვაქვს გარკვეული სივრცე კიდე და ეს სივრცეები უკვე გვაქვს დანიშნული დრო დიზაინერებთან, ისინი მოვლენ ამ სივრცეების გამოყენებაში, მოგვეხმარებიან. ანუ აქ შევქმნით დამატებით სამუშაო ადგილებს, დამატებით ოფისებს. აქ კი ჩემი კარგი მეგობარი ჯენიფერი იქნება, რომელიც ასევე ჩვენს კომპანიაში იმუშავებს. ეს ოთახი ჯერ არ მოგვიწესრიგებია, ჯერ არ გავს ოფისს, რა თქმა უნდა, ადრე სამზარეულო იყო. ამ მაგიდას, რა თქმა უნდა, გამოვცდით, ეს უბრალოდ პროვიზორიულად არის ესე. ეს იქნება ჩვენი საბუღალტრო ოფისი, აქ გაივლის ყველა ფინანსური ოპერაციის დარეგისტრირება კომპიუტერული
სისტემაში, კომპიუტერულ სისტემაში. ეს კი ჩვენი კონფერენციის დარბაზი, სადაც შეგვიძლია შევხვდეთ და ვესაუბროთ ჩვენს კლიენტებს და ყველა იმას, ვისთანაც საქმიანი საუბარი იქნება საჭირო. ხვალ ველოდებით სპეციალურ ჯგუფს, რომელიც უკვე დაიწყებს შიგნიდან გაფორმებას ამ ოფისის, ანუ ჩვენ ჭირდება ჩვენი ლოგოტიპები და გარკვეული ბრენდული ნიშნები, ხო? იმისათვის, რომ ოფისს შევძინოთ ის პროფესიონალური სახე, რომელიც უნდა ჰქონდეს. ეს ყველაფერი გაკეთდება ხვალე, ხვალე მოხდება ასევე პრინტერების ჩართვა და მიერთება კომპიუტერთან, ან კომპიუტერებთან, რომ ყველა შეეძლოს პრინტერებით სარგებლობა. Ну, ძირითადად ეს არის. ტრაფარეტები უკვე მზადდება. აი ჩვენი ტრაფარეტი განახებთ. ესეთი ტრაფარეტები იდგება, იქნება, როდესაც სახლებს გამოვიტანთ გასაყიდად. როგორც ხედავთ, ამაქსიმო. ეს არის ჩვენი კომპანიის დასახელება. საღამოს 8 საათია, მთელი ოჯახი აქ ვართ. სალომე წიგს კითხულობს გვეხმარებათან. ჩვენ კი ყველაფერი ჩვენი ყოფილი ოფისიდან გადმოვზიდეთ აქ. ეხლა ამ ყველაფერს სჭირდება დაბინავება, ასე ვთქვათ. ახალი საქმიანობის დაწყება ყოველთვის დიდ გამოწვევებთან არის დაკავშირებული. არასდროს არ არის ეს ადვილი საქმე. მაგრამ როგორც იტყვიან, სურვილი და мотиваცია იმისა, რომ უფრო მეც მიაღწიო ადამიანმა ყოველთვის გადაწონის იმ გამოწვევებს, რომელიც ახალი საქმიანობის დაწყებას ეხება, ამიტომ არის, რომ სოფლიოში ყოველ წუთს ადამიანები პლანეტის სხვადასხვა წერტილში იწყებენ ახალ საქმიანობას, მიუხედავად ბევრი წინააღმდეგობისა და ადამიანები ირჩევენ, რომ საკუთარი ახალი საქმიანობა აწარმოონ, ვიდრე გააგრძელონ მუშაობა იმ ძველ ადგილას, სადაც ადრე მუშაობდნენ. ეს ადამიანის ბუნებაშია. ადამიანს როგორც წესი უყვარს გამოწვევა, თავგადასავალი, მიღწევა. ესეა მოწყობილი ადამიანი. და ამიტომაც არის, რომ სამყარო წინ მიდის. სამყარო ვითარდება. ეხლა რა თქმა უნდა, თქვენ იტყვით, რომ ჩემი პატარა საქმიანობით რა უნდა განვითარდეს, ან რას უნდა შეემატოს. მაგრამ ასეა, ყველა თავის პატარა საქმიანობით რაღაცას მატებს სოფლიოს, რაღაც პატარას აუმჯობესებს, რაღაც პატარას უკეთესად აკეთებს და ასე ვითარდება ჩვენი პატარა სამყაროც, ჩვენი გარშემო წრე, ჩვენი ოჯახები, ჩვენი მეგობრები და ყოველი პატარა წამოწყება წინ გადადგმული ნაბიჯია. მიყვარს ეს ფუსფუსი, როდესაც რაღაც ახალს ეყრება საფუძველი. ეს ჩვენი მომავალი აგენტია, ლენასთან ერთად საუბრობს. დღეს პრინტერების დაყენება ხდება. აი აქ გადმოვიტანეთ პრინტერი. Is it good? It's golden. It's golden? It's golden. Good. It's a perfect spot. It was wasted spot before. Right? Now you won't have the noise of it in your Right. Office. We will be like that house, you know, where the people put printers in their laundry rooms. Right? So this is our laundry room. So show me your pictures here. Jen, you look like a top model, you know. So you are a celebrity working for Amaximo. That's right. Yeah, we hire the best ones. Who are you talking to? Georgia's gonna see you. Oh, yay! Da garda amisa xteba chveni logotipebis instalireba, imetom rom ოფისი უნდა კონდეს ბრენდული შესახედაობა. მიყვარს ეს ფუსფუსი. Hi there.
How are you guys doing? Gizo, nice to meet Hi, you. I'm Kevin. Hi. Nice Steve. To meet you. Thank you for your hard work. How are you? Very good. You remember me? I remember you. And this is not going to be upside down, right? It will be upside down. It's going to cause more. Okay, to make it straight. Okay. Nice. Very good. We are excited. Crystal. Yeah, I'm just documenting everything because, you know, this is a Maximo in making. And we need to remember this. So that's our celebrity board, yes. Right? Yes. How you like it? I love it. That's exactly what we had in mind. Right. Matt. And this is Matt, my friend Matt. How's it going? Very, very good. So let me show you what we got. Here, we're going to hang up that TV. Here, there's a bracket here. And then we will somehow put here a computer that will be hooked up to that TV, and that TV will display our ongoing transactions, just like in McDonald's or Starbucks coffee. And the arm is still there. Yeah, is but the? He, right here, well, he called me up and said, "What's going on?" I said, "When it was withdrawn." I can't really talk about it, Mike, but go ahead and show it. Right. And if you're gonna write, call me first. Okay, they're probably gonna know it soon because we have zero listings at this point. As far as repetition. Raparetis chamokidebis, raparetim zimia amitom chuen kagalze vamutmebt. Really what we want to worry about here, because we're going to set it between the camera and the receptacles that are right here. Well, let me step out a little bit and look from that point. You can go even a little bit higher over the receptacle. Ინსტალირება ამ ლოგოტიპის დასასრულს უახლოვდება. ჩვენი ლოგოტიპის იქით არის გამოსახული სახლები და შენობები უძრავი ქონების, რა თქმა უნდა. ერთ-ერთი ასეთი შენობა არის ჩვენი შენობა. Yes. ეს ჩვენი საოფისები შენობა. ეს კი ცენტრალური ქუჩა ჩვენი ქალაქის. The visibility is so good that every single person looks from a car. ჩვენ ფიქრობდით რომ ჩვენი ოფიციალური გახსნა მოხდებოდა ერთი კვირის შემდეგ, მაგრამ როგორც ყოველთვის უფრო ადრე უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, ასე გადავწყვიტეთ დღეს საღამოს და ეხლა ამ ტრაფარეცაც ოფიციალურად გამოვაჩენთ. ჩვენი კომპანია ოფიციალურად უკვე მოქმედებაშია და აღარაფრის დამალვა აღარ არის საჭირო. All of it. Oh, we turned the light on. I'll show you. დღეს ჩვენი ოფისის მუშაობის პირველი ოფიციალური დღეა. ბევრი რამე, რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ დასასრულებელი და გასაკეთებელია, ასე გამოიყურება ჩვენი ოფისი გარედან და დღეს გადავწყვიტეთ საღამოთი შეგვესვა რამოდენიმე შამპანიური. აღმოვაჩინეთ, რომ ოფისში ჩვენი მაცივარი არ მუშაობდა, ამიტომ ასე ვაცივებთ ჩვენ შამპანიურს. აი ესე ცივდება ჩვენი შამპანიური დღეს 6 საათზე ჩვენი ბიზნესის გახსნის სადღეგრძელოს დავლევთ. We all like to sell you new house. You can. Did you talk to MLS? No, did you send an email?
did they email you something today? მოვიდა შამპანიურის დრო რომ აღვნიშნოთ ჩვენი კომპანიის გახსნა სალომე იღებს ამ კადრებს Jenny is probably selling something already. That's why she doesn't have time to have champagne. Always. She probably thinks it's too stressful. She thought she would come to a quiet place, but this is more party place, right? Is it good? Yeah, it smells like water. Well, that's true. Dris bolos. დაძაბულობა ცოტა მოხსნილია. ადამიანი შეიძლება ცოტათი მოეშვას. ერთმანეთს გაესაუბროს. და რილექსი გააკეთოს, როგორც ამერიკელებმა იციან. ეს არის ჩვენი პატარა ჯგუფი, უძრავი ქონების აგენტების. ერთი წევრი გვაკლია, აი ესე 7 ადამიანი ვიწყებთ. ამ ახალ კომპანიას საკმაოდ საერთაშორისო ჯგუფია პოლი ჩემი პარტნიორი ამერიკელია რა თქმა უნდა ლისა დომინიკის რესპუბლიკიდან არის ხო ჯენი ამერიკელია საკმაოდ საერთაშორისო შემადგენლობა გვაქვს So Lisa made her first call Right, Lisa? I love it, actually. It's good, right? Yes. I wasn't nervous at all. Good. And you'll do more every single time. So are you new to the business? New to the business. Brand new. Brand new realtor? Yes. Like 2 months old. 2 months old. Her real estate license is 2 months old. Yes. Steve had real estate license. He still can reinstate it, right? Yes, and I'll be one big seller, I'm sure. Yes. like before. Right? A little bit of room left here. My kick it off out of my office eventually. Yeah, if we rent it, right? Yes. So. ჩვენი ოფისის დეკორაციები გრძელდება. Აი დღეს მოვიდა კომპანია, რომელიც აკრავს სპეციალურ ლოგოტიპის გამოსახულების ემბლემებს ჩვენს ფანჯრებზე. მოგწონს სალომე? მოგწონს? მადლობ. კონდეს. გეჭიროს ხელში. Another logo would be nice. Can you slap another logo? Yeah. Perfect. Thank you so much. We really appreciate that. Company's logotype a bit. It's beautiful. No, I don't like it too. This blue? You want me to take it down right now? Can we put gold? And this should be gold too. Just like the other one. Okay, that's fine. I can tell. Yeah. It should stay in the same look. Just tell them. Yeah. I like this gold. Everything in gold. ყველაფერი მოგწონს. მხოლოდ ლურჯი ფერი და თეთრი ფერი არ მოგწონს. I know we are pain. I love it. It looks like he needs to get a logo.
Yes, he will get one more logo. Yes. And კიდევ ერთი წარმატებული დღე დამთავრდა ამერიკაში. პარასკევია, საღამოს 9 საათი და ვტოვებ ჩემი ოფისის შენობას და ისეთი შეგრძნობა მაქვს, თითქოს ბევრი რაღაცა მაინც ვერ მოვასწარი. ჩვეულებრივი ამბავია ეს ჩვენ ცხოვრებაში, როდესაც ადამიანს ბევრი საქმე აქვს, ხშირად ეჩვენება, რომ უფრო მეტი უნდა მოასწროს. Ну, ეს ორი კვირა გავიდა, რაც ახალი ოფისი დაიწყეთ, რისი თქმა მინდა. თქვენთვის რომ ბევრმა ადამიანმა გულწრფელად მოგვილოცა ახალი საქმიანობის დაწყება. რა თქმა უნდა, როგორც ყველა ქვეყანაში, ადამიანები ამერიკაშიც ადამიანები არიან. აღმოჩნდა რამოდენიმე ადამიანი, ვისაც მაინც არ გაუხარდა ახალი კონკურენცია, ახალი უძრავი ქონების საბროკერო. ჯანსაღი კონკურენცია ყოველთვის აუმჯობესებს მომხმარებლისათვის გარემოს და მომსახურეობის დონეს. ხანდახან ისე ხდება ცხოვრებაში, რომ როდესაც ერთმანეთს რამოდენიმე პატარა ნეგატივი გადაებმევა, შეიძლება ხშირად დიდ ნეგატივში გადაიზარდოს ხოლმე. მქონდა ესეთი პატარა ტალღა, რა თქმა უნდა, არც მე ვარ გამონაკლისი. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრ ადამიანს გაუხარდა ჩვენი წამოწყება, ჩემ ყოფილ კომპანიის ფლობელს, რა თქმა უნდა, მაინც არ ეპიწნავა ეს ყველაფერი და ფეხის დადებები როიციან ადამიანებმა, შეეცადა რამოდენიმე ესეთი ილეთით ფეხი დაედო, ან ფეხი წამოედო ჩვენი ახალი კომპანიისათვის. ცოტა საწყენიც კი არის, იცით, როდესაც ჩემს წინა კომპანიაში ვმუშაობდი და ეს ადამიანი ყოველ წელს გვაჯილდოებდა სხვადასხვა დიდი ჯილდოებით და აღფრთოვანებით, აღნიშნავდა იმას, თუ რა კარგები ვიყავით და რა მშვენიერად მუშაობდით. უცბად ახლა, რა თქმა უნდა, აღარ უხარი არაფერი. ესეთი გამოთქმა არსებობს, რომ თუ ადამიანისთვის სარგებლობა აღარ მოგაქვს, მაშინ შეიცნობ, თუ ვინ არის ეს ადამიანიო. ზუსტად ესე გამოვიდა და რამოდენიმე ძალიან ესეთი იაფასიანი ილეთით ცდილობდა ეს ადამიანი ჩვენთვის ფეხი წამოედო. არაფერი არ გამოუვა, რა თქმა უნდა, და არც არაფერი არ გამოუვიდა აქამდე. ეს რეალობაა, რომ მოუხდება თანამშრომლობა მომავალში და ჩვენთან ერთად თანაარსებობა, რა კაი სიტუაცია ეს, ეს კოჰაბიტაცია მახსოვს, თანაარსებობა. და ესეთ ფონზე მაინც ხდებოდა უამრავი პოზიტივი, რა თქმა უნდა, ყოველთვის გადაწონის ნეგატივს, უბრალო მიზეზის გამო, იმიტომ რომ ეს ასე რომ არ იყოს, მაშინ ადამიანი არასდროს არაფერს ახალს არ დაიწყებდა, ადამიანი შეარჩერებდა უბრალოდ ყველაფრის კეთებას და შეურიგდებოდა აი ამ ნეგატივს. და იქ სადაც არსებობს პოზიტივი, ყოველთვის იარსებობს ნეგატივიც, სული მიზეზის გამო, რომ ადამიანმა განსხვავება დაინახოს. დღეს მოვიდა ორი უსაყვარლესი ადამიანი ჩვენს ოფისში. ეს ადამიანები, როგორც ბევრი სხვა ადამიანები, ჩემ ცხოვრებაში შემოვიდნენ აი ეს მოულოდნელად 5 წლის წინ. დავინახე, რომ ამ ადამიანებს ჰქონდათ for sale by owner sign. ანუ ეს არის ტრაფარეტი, რომელიც ამბობს, რომ გამყიდველი ყიდის სახს უძრავი ქონების აგენტის გარეშე. მე მეყო მაშინ ეს გამბედაობა, მიუკაკუნე კარებზე, გააღო ამ ქალბატონმა, მე გამოვიდა მისი მეუღლეც და ჩვენი საუბარი შედგა უბრალოდ, მე ვუთხარი, რომ უძრავი ქონების სფეროში ვარ და რა თქმა უნდა აღფრთოვანებული ვარ მათი სახლით, დიდი სიამოვნებით დავეხმარებოდი ამ სახლის გაყიდვაში. ჩვენი ლაპარაკი გადაიზარდა უფრო მეტ საუბარში, გადაიზარდა მეგობრობაში, მეგობრობა გადაიზარდა საქმიან ურთიერთობაშიც. მე ამ ხალხს შვენივრად დავეხმარე ამ სახლის გაყიდვაში, ამ ხალხმა ააშენა ახალი სახლი სულ რაღაც რამოდენიმე მეტრის დაშორებით ამ გაყიდული სახლიდან. ეს ახალი სახლი ულამაზესია და ეხლა უკვე ამ ახალი სახლის გაყიდვაზე ფიქრობენ და კიდევ ახალი სახლის აშენებაზე. აი როგორც ხედავთ, არც ამ ადამიანებს შეუვიათ მოსვენება ამ სიტყვის კარგი გაგებით. გუშინ ვეწვიე სხვათაშორის სახლში, იმიტომ რომ დიდ ქველმოქმედებას ჩადიან ეს ადამიანები, ძალიან ბევრ ადამიანს სოფლიოს მასშტაბით ეხმარებიან. რამე თუ ადრე იყვნენ ძალიან წარმატებული
საქმიანი პირები და ახლა როდესაც პენსიაზე გავიდნენ ეხმარებიან იამაიკას, ტანზანიას, კენიას და მე შევეცადე რა თქმა უნდა რომ საქართველოსკენ მომეზიდა ეს ხალხი, მაგრამ ჯერჯერობით უბრალოდ არ ყოფნით დრო და შესაძლებელია რესურსიც, იმიტომ რომ ამდენ ქვეყანას ერთად ვერ გაუსწორდები, ხო, ვერ დაეხმარები. და დღეს შემოვიდნენ ჩვენთან ოფისში ეს ადამიანები და მოგვიტანეს საჩუქარი. და როდესაც საჩუქარი გავხსენი, აი ეს დავინახე. და აი ესეთი ლამაზი ღიაბარათი გამოგვიგზავნეს ამ საჩუქართან ერთად. ინგლისურად წაგიკითხავ და მე შევწდები ქართულად გადავთარგმნო. We admire each of you as warriors. Each time you see the carvings, they should be a reminder of your wonderful journey. The Maasai are our brothers and sisters in Kenya. Warriors similar to yourselves. ეს ძალიან უბრალოა, რომ თაყვანს ცემთ. ცემთ თქვენ როგორც მებრძოლებს. როდესაც შეხედავთ ამ ქანდაკებებს, ყოველთვის გაიხსენეთ რა ბწყინვალეა მოგზაურობა, რომელსაც ცხოვრება ქვია. მასაის მებრძოლები არიან ჩვენი ძმები და დები კენიაში. ზუსტად ისეთები, როგორც მებრძოლები ხართ შენ და ლენა. ძალიან საყვარელია და ძალიან მესიამონა. მოდი დღეს ჩემო კარგებო, გისურვებთ რომ ბრძოლის უნარიანობა არასდროს არ დაკარგოთ, ყოველთვის აღმოგეჩინოთ პოზიტივი, რაც არ უნდა იყოს ძნელ სიტუაციაში, იმიტომ რომ საერთო ჯამში თუ ადამიანი დადებითისკენ და სიკეთისკენ არის ბრძვის, არაფერს არ აქვს ფასი. მინდა გისურვოთ, არ გამოკლეოდეთ ესეთი კარგი ადამიანები, რომლებიც ჩემს ცხოვრებაში ყოველ დღე შემოდიან და ყოველ დღე რაღაც პატარა აღმოჩენას ვაკეთებ. და მინდა სიკეთე გისურვოთ, მინდა ერთმანეთის სიყვარული გისურვოთ, მინდა დადებითი დღე გისურვოთ, წარმატებული დღე გისურვოთ. სიკეთე გქონდეთ ჩემო კარგებო. დროებით.